ინოვაციაზე სტაფონში კლინიკა ფერომეთში კალტერფიანობის ქირურგიული მკურნალობის ახალი მეთოდი დაინერგა. რა შემთხვევაში და რა ასაკშია რეკომენდირებული ოპერაცია ექიმი ტრავმატოლოგის განმარტებების სპექტრში. პირველკლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია დაიწყო. Smarties ოლიმპიადის გამარჯვებული მოსწავლეების სკოლა ორნატიდან. კალტერფიანობის ქირურგიული მკურნალობა ზესტაფონში შესაძლებელია. კლინიკა ფერომეთში დღეისათვის ამ დაავადების სამკურნალოდ შემუშავებულია მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი სპეციალური ბიოიმპლანტის გამოყენებით. საქართველოში აღნიშნული ტიპის ოპერაცია მხოლოდ ორ სამედიცინო დაწესებულებაში ხორციელდება: თბილისის ბავშვთა კლინიკასა და ახლა უკვე ფერომეთშიც. სოფლიოში მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი მხოლოდ ორი წლის დანერგილია. ზესტაფონში კლინიკა ფერომეთში დასახელებული მეთოდი უკვე დაიტესტა. როგორც ორთოპედ ტრავმატოლოგი ვახტანგ ლაშხი ამბობს, სამ პაციენტს უკვე ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა. მისი განმარტებით ოპერაცია კეთდება 2 სანტიმეტრიანი განაკვეთით და მხოლოდ 10 წუთს გრძელდება. საქართველოში ეს ოპერაცია პრაქტიკულად არსად არ კეთდება. პრაქტიკულად ორი ადგილი არის სულ ბავშვთა კლინიკაში თბილისში, სადაც კეთდება ეს და კეთდება ჩვენს განყოფილებაში. ძალიან კარგი შედეგია, მცირე ინვაზიურ ოპერაციად ითვლება. განაკვეთი სიგრძე არის სულ სანტიმეტრი, სანტიმეტრ ნახევარი. ოპერაცია მთავრდება ერთ წერფზე ოპერაცია მთავრდება დაახლოებით 5 მაქსიმუმ 10 წუთში. ყოველგვარი ფიქსაციის გარეშე, ანუ თაბაშირის გარეშე და ამ შემდეგ წერფის თაღის ფორმა სწორდება პირდაპირ თვალდახელშუა თვითონ ოპერაციის მსვლელობაში. ასე რომ ოპერაცია ნაჩვენები არის იმ ბავშვებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ, იმ მოზრდილებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ. ჩვენ ბატონო, ჩვენ ასე ვთქვათ, ვიწვევთ კონსულტაციისთვის ასეთ ამკურფებს ჩვენთან, რომ გავარკვიოთ, არის საოპერაციო, არ არის საოპერაციო, შეიძლება კონსერვატული მკურნალობა მისი თუ არ შეიძლება. როგორც ტრავმატოლოგი აცხადებს, შესაბამისი მკურნალობა პაციენტს უკეთესია 7-8 წლის ასაკში დაენიშნოს. მიუხედავად იმისა, რომ მისი ასაკობრივი დიაპაზონი 6-დან 40 წლამდეა, მაინც სასურველია დაავადება ადრეულ ასაკში გამოვლინდეს. ასაკობრივი დიაპაზონი არის ძალიან დიდი. ეს 7-8 წლის ასაკიდან დაახლოებით 40 წლამდე, 47, 48, 50 წლის, მაგრამ იქ დიდ ასაკში ამას ძალიან სკრუპულიოზური შერჩევა ჭირდება. შესაძლებელია ეს ოპერაცია დიდ ასაკში არ იყოს და დაჭირდეს რაღაც დამატებითი, ასე ვთქვათ, ჩარევები. მაგრამ ბავშვებს, როცა წერფი პლასტიკური არის, როცა მობილური არის წერფი, ჩვენ ბატონო ექვემდებარება, ასე ვთქვათ, კორექციას, მაშინ ეს ოპერაცია ძალიან კარგად მუშაობს. ოპერაცია მაღალტექნოლოგიურ, მაგრამ მცირე ინვაზიურ ტიპს განეკუთვნება. კლინიკა ფერომეთში პელტერფიანობის ქირურგიული მკურნალობისას გამოიყენება იტალიური იმპლანტი, ანუ სტენდი, რომელსაც ამოღება არ სჭირდება და პაციენტს უკვე 24 საათში შეუძლია კიდურის სრული დატვირთვა.
2018-2019 სასწავლო წლისთვის პირველ კლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია დღეს დაიწყო. რეგისტრაცია განხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე და 8 ივნისს დასრულდება. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში მეორე ეტაპზე დარეგისტრირებული მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტაციის მიღება განხორციელდება 2018 წლის 11 ივნისიდან 30 ივნისის ჩათვლით. რაც შეეხება რეგისტრაციის მესამე ეტაპს, რომელიც 2 ივნისიდან 16 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. ეს სკოლის ბაზებში გათავისუფლებულ ადგილებზე მოსწავლეთა რეგისტრაციას გულისხმობს. ამ ეტაპზე სკოლებში უნდა მივიდნენ ის მშობლები, რომლებსაც გარკვეული პრობლემები ჰქონდათ დოკუმენტაციის წარდგენასთან დაკავშირებით. Garda amisa, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში აცხადებენ, რომ 2018-2019 სასწავლო წლისთვის იმ მოსწავლეებსაც შეეძლებათ პირველ კლასელად დარეგისტრირება, რომლებიც 16 და 17 სექტემბერს არიან დაბადებულნი. Რეგისტრაცია განხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე registration.emis.g. ელექტრონული რეგისტრაციის გვერდზე შესასვლელად ბრაუზერში აკრიფეთ შესაბამისი მისამართი ან ისარგებლეთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ვებგვერდზე განთავსებული ბმულით. გაითვალისწინეთ მოსწავლის და მისი მშობლის შესახებ ეკრანზე გამოტანილი ყველა ველის შევსება სავალდებულოა. ცნობილი ველომრბოლელი ნოდარ ბერიძე ზესტაფონში იმყოფებოდა. ველოტურის საქართველოს მშვიდობისთვის ორგანიზატორი ზესტაფონის მერიის წარმომადგენლებს შეხვდა და მის მიერ დაგეგმილი ღონისძიების მნიშვნელობაზე ესაუბრა. ველომარათონის ფარგლებში ნოდარ ბერიძემ ევროპისა და აზიის კონტინენტები მოიარა და საქართველოში თურქეთიდან შემოვიდა. როგორც ველომრბოლელმა განაცხადა, მიმდინარე ველოტურს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს უძღვნის. 26 მაისს იგი თბილისში გეგმავს ჩასვლას. ველომარათონის მიზანი მშვიდობის და ტოლერანტობის პროპაგანდაა და სპორტისა და ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას ემსახურება. ნოდარ ბერიძის თქმით, ახალ ველოტურს კავკასია მშვიდობისთვის ეგიდით ევრაზიის კონტინენტზე დაიწყებს. სკოლა გიმნაზია ორნაჩი სპარტის ოლიმპიადაში გამარჯვებულ მოსწავლეებს სიგელები და დიპლომები გადასცეს და წარმატება მიულოცეს. აღნიშნულ ოლიმპიადაში სკოლა გიმნაზია ორნატის 12 მოსწავლე მონაწილეობდა, მათგან 9 მონაწილემ პირველი, მეორე და მესამე ხარისხის დიპლომები დაიმსახურა. სიგელები გადაეცათ ასევე გამარჯვებული მოსწავლეების კლასის ხელმძღვანელებსაც. სკოლა გიმნაზია ორნატი ოლიმპიადა სმართთან უკვე 3 წელია აქტიურად თანამშრომლობს. ჩვენი სკოლიდან ხშირად იღებენ ბავშვები მონაწილეობას მოსწავლეები ამ ოლიმპიადაში. 3 წელია, რაც ყოველ წელიწადს იღებენ ბავშვები მონაწილეობას. აქტიურად არიან ჩართულები, ხალისით არიან ჩართულები. მე ვფიქრობ, ეს არის მოტივაცია თითოეული მოსწავლისათვის და ძალიან კარგი იქნება, თუ კი გაგრძელდება. სიგელი ავიღე და იმედია კიდევ დიდხანს და ბევრჯერ ვასახელებ ჩემ სკოლას და ჩემს ოჯახს. ინგლისურში ავიღე და ძალიან მომწონს მე სმარტზე გასვლა და ძალიან მიყვარს. მათემატიკაში, ქართულში და ინგლისურში ძალიან ხარია ვავიღე და კიდე სხვა ოლიმპიადებში წავალი.